მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება ეს კარტი, ჩვეულებრივი კარტი. ასეთ თემაზე, რასაც მისგან ელოდებით. ნახოთ, რას ელოდებით მისგან. რისი იმედი გაქვთ, რას ელოდებით მისგან, ნაბიჯები. Მისი გადაწყვეტილებები, რას გადაწყვეტს, რას სურს. ნახოთ, შევეკითხოთ ერთი კარტს. Რა ინფორმაცია აქვს ამ ყველაფერზე, რასაც მისგან ელოდებით. დავიწყოთ. Შეიძლება მოვიშველიო აი ეს კარტიც, ნათელმხილველის კარტი. ეს. Რომ უფრო კარგად დავინახოთ, თუ რას ფიქრობს ეს ადამიანი გულში რა აქვს, ხო? ნახოთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტარო საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც. რას ფიქრობთ მასზე? აბა ნახოთ. რას ფიქრობთ მასზე? რისი იმედი გაქვთ? ექვსიანის მონეტები. სიკეთის იმედი გაქვთ? Და ღვთის მადლის იმედი გაქვთ, რომ ღმერთი გადმოგხედავთ და ის იქნება თქვენს გვერდით. Აი ამისი იმედი გაქვთ. Კარგით, ეს ძალიან კარგი, რომ რწმენით ხართ თქვენ. Აბა შემდეგ ვნახოთ ერთი. Როგორ დგას ეს ადამიანი? 10-იანის კვერთხები. 10-იანის კვერთხები, ხომ არ არის ისეთი რაღაცა მომენტი, რომ თქვენ პერსპექტივა გაუშვით ხელიდან? Perspectivis gașueba, ჩანს თითქოს. Aba, vnachot, ak rogor khedavs, tkven situatsias rogor khedavs. Rogor khedavs tkven situatsias, shevekitkhot, rogor khedavt tkven ors. Tkven am situatsiashi khart zlieri kali. Tkven shegizliat rom tsamoiqvanot tkven shkuaze tkveni partneri. Დაიმორჩილოთ ეს სიტუაცია. Აბა ნახოთ ერთი შემდეგ ადამიანი, რომელიც დაბნეულია, ადამიანის რომელიც ნუ ძალიან იცით რა, არასერიოზულად ეკიდება საკითხს. Აი ნახეთ, აქ ჩანხართ თქვენ შეყვარებულები, კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. იცით რა არის, გარკვეულწილად თითქოს ეს ადამიანი თქვენგან ქაჩავს ენერგიას. Თქვენთან შედარებით არის სუსტი. Energetikul თვალსაზრისით. Mas ჭირდება თქვენი energia. Da kachavs kidevats energias tkvengan. Tkven upro zlieri khart. Tkven tkveni fikrebit, es kho vitsit es printsipi. Vizedas fikrobt, mas vugzavnit energias. Vizedas fikrobt, mas tan vart mentalur doneze, kho? An situatsiebsedats razedas fikrobt ik vart. Tkven am pirovnebas ugzavnit energias. Tkven tkveni fikrebit am pirovnebas tan khart. Ესმით თქვენი ფიქრებით, ვიზუალიზაციით, ოცნებით, თუ აი როგორც აი გონებაში გიტრიალებთ აი ეს ადამიანი. ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში ჩანს როგორც მაგი, თავის ჭკუაზე გატრიალებთ. მართალია სუსტია, მაგრამ რა გამოდის, მშვენივრად ქაჩავს თქვენგან ენერგიას. Იმიტომ რომ პიროვნება თავის ენერგია არ გააჩნია. Როგორ არა გააჩნია, მაგრამ აი ის ენერგეტიკა, რაც თქვენ გაქვთ, ძლიერი ენერგეტიკა, ამ პიროვნებას არ აქვს. ამ პიროვნებაში ეს სუსტია. ამ პიროვნებაში უფრო განვითარებული არის აი ესეთი დემონური, რაღაც ესეთი მიმზიდველი მაგიური ენერგია, ქარიზმატული. თქვენ ანკესზე ხართ წამოგებული და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ორი ადამიანის ურთიერთობა, შეყვარებულები. Aba vnachot ერთი ჟამ შეყვარებულების ბედი როგორია სამომავლოდ. Როგორია ამ შეყვარებულების ბედი სამომავლოდ? Შვენივრად მიაღწია ამ პიროვნებამ თავის ჩანაფიქრს. Შვენივრად აქ ჩანს კვერთხების რაინდი, რომელმაც მოახერხა თქვენი დაინტერესება, რომ თქვენ შეგეყარებინათ ეს პიროვნება. Ცოტა არ იყოს თქვენ გრძნობთ, რომ კარგავთ წონასწორობას და აღარ ხართ ისეთი მტკიცე, როგორც ადრე იყავით. Და გეკვირთ, რომ რა მემართება ეს, აი ეუნებით საკუთარ თავს, რა მემართება ეს? Მე ის აღარ ვარ, რაც ვიყავი. Ამ პიროვნებამ როგორ შეცლო ჩემი
აი ესე შეყვარება, ესე წონასწორობიდან გამოყვანა, ასე დამორჩილება. ცოტა არ იყო საკუთარ თავზე ბრაზდებით. ნახოთ აბა, იცით რა არის, ქალი საერთოდ სუსტია. მამაკაცი ერთს მოეფერება სიტყვით და მორჩა. მით უმეტეს თუ ქალი მონატრებულია ალერს, მამაკაცის გვერდით ყოფნას, მამაკაცთან ურთიერთობას, რა უნდა ასეთი ქალის შებმას, არაფერი. ერთი ორ შეხედავს სასიყვარულო თვალებით და ეს ქალი შებმულია, მორჩა. მეტი არაფერი არ უნდა ქალს. ქალი სუსტია ამ საკითხში. აბა ნახოთ ერთი სამომავლოდ როგორ ხედავთ თქვენ და არა, სანამ ამ შეკითხვაზე გადავიდოდე. რა ჩანაფიქრი აქვს თქვენს პარტნიორს, აბა ნახოთ ერთი თქვენთან მიმართებაში. რა ჩანაფიქრი აქვს? არც არაფერი. ნახეთ, ძალიან ისე ლაღად, ძალიან შვიდათ არის, იმიტომ რომ იცის სადღაც ქალს ის ძალიან უყვარს, ელოდება. რა ფიქრებს? არც არაფერი, შვიდათ არის. შვიდათ არის. თქვენნაირი ბარე რამდენიმე ეყოლება ამას, აი ასეთი შებმული, შეყვარებული ქალი მასზე. მოგესმით? შვიდათ არის, თავის თავში დარწმუნებული, ზოგიერთი კაცისთვის მაგათად ესეც მნიშვნელოვანია, რომ ვიღაცებს უყვარდეთ. ესეც ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ მე თავზე, საკუთარ თავზე ვუნებობ, რომ მე იმდენად კარგი ვარ, აი ამდენ ქალს ვუყვარ ვარ. რაღაცა რწმენა ემატებათ. და ალბათ კი არა, პოტენციაც ემატებათ ამასთან ერთად. ნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი ამ ადამიანის ნაბიჯები. თქვენს მიმართ. ამ ადამიანის ნაბიჯები, რატო ჩანს ესე? ხომარ ეწევა, ან ხომარ სვავს ეს პიროვნება. იცით, თქვენ გიპირისპირდებათ ქალი. თითქოს უკვე სამკუთხედი გამოიკვეთა. თქვენ გიპირისპირდებათ ქალი, რომელიც რაღაცნაირად სადარაჯოზე დგას. თითქოს დარაჯობს აი ამ კაცს. ეს კაცი არის, შეიძლება ოჯახში იყოს, მაგრამ არ არის რა ოჯახის კაცი. არ არის. თქვენ ჩახართ ლაღად, თქვენ ჩახართ რაღაცა ღვთისმადლია, იცი თქვენთან რაღაცა სამყარო თითქოს ახლოს დგას თქვენთან და გიცავთ ამ ნეგატიური ენერგიებისგან. ფაქტიურად ახლა ეს არის ნეგატიური ენერგია, როცა ადამიანი ასე გაცლით ენერგიას. როცა ადამიანი ენერგო ვამპირია თქვენთან მიმართებაში, არ აქვს მნიშვნელობა ეს რანაირად ცდილობს ამ ენერგო ვამპირობას. როცა გაყარებთ თავს, ეს უკვე ენერგო ვამპირიზმია, თქვენგან მიაქვს ენერგიები. როცა მამაკაცი ქალში იწვევს ცრემლებს, რომ იმდენად უყვარს ამ ქალს ის, ეს უკვე არის ენერგო ვამპირიზმი. ის ქაჩავს თქვენგან ენერგიებს. თქვენ სუსტებით. თქვენ უკვე ვერაფერზე ვეღარ ფიქრობთ, ვერც საქმიანობაზე, ვერც შვილზე, ვერც ვერაფერს, ვერც საკუთარ თავზე. შეიძლება ესე გაწეწილი ადგეთ დილით და საკუთარი თავის მიხედვის ხალისი არ ქონდეთ. იმიტომ რომ შეყვარებული ხართ, მორჩა და გათავდა აქ და უსვათ წერტილი, მის გარდა თქვენ სხვა არამინ არ გინდა, ვერავის ვერ ხედავთ. აი რაღაც ესეთი მდგომარეობა ჩანს. ეს ადამიანი რას ფიქრობს აბა ამ ურთიერთობის გასერიოზულებასთან დაკავშირებით? არც არაფერს. ეს ადამიანი არასერიოზული პიროვნება, აი ხო გეუნებით, ცხოვრობს დღევანდელი დღით, სვავს, შეიძლება ეწევა, შეიძლება ნარკოტიკს ეტანება, იკეთებს და ასე შემდეგ. აი ცალფეხზე კიდია, ვის უყვარს და ვის არა. ეს მხოლოდ მას სიამოვნებს, მეტი არაფერი. ეს მას სიამოვნებს, თორე ვინ ღურის მისთვის ცრემლებს ვინღურის, ეს მას არაინტერესებს. აი ასე ჩანს ეს კონკრეტული პიროვნება, აი ასე არასერიოზულად. ეხლა ვნახოთ ჩვენ. მე მაინტერესებს თქვენი, მე მინდა რომ თქვენ გამოგიყვანოთ ახლა ამ სიტუაციიდან. აი ჩემი მიზანი ახლა ეს არის და მე მინდა რომ დაგეხმაროთ თქვენ ტაროს საშუალებით. და ვნახოთ ერთი თქვენს მომავალში რა ხდება და საერთოდ საითმიდის ეს ურთიერთობა, ვნახოთ ახლა. საითმიდის ეს ურთიერთობა, თქვენ უკვე გეცოდინებათ. აქეთმიდის, იქითმიდის, ერთად იქნებით. თუ გამსვლელია, მაშინ უკვე შეეგუებით ამ აზრს, ხო? გამსვლელია და გამსვლელი იყოს კი ბატონო, მიხედავთ უკვე მერე თქვენსაც და განაგზობთ ცხოვრებას, ხო? აბა ნახოთ ერთი.
Razapirebs es adamiani am urtiertobi darchenas tu gasvlas tu saertot rogor khedavs am urtiertobas karti amdenat aqs perspektiva am urtiertobas ai ak chans kidev tkveni ai ertat qopna chans aba vnakhot ekhla am ertat qopnastan ertat gverdit ra arkani dajteba aha abatona ginat gachvenot ekhla nakhet am ertat qopnas ekhla ari nerviulot rasats getqvit იმიტომ რომ თქვენ ბევრი ხართ, მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენზე ასრულდება. უშუალოდ თქვენზე ხა ვინც მიყურებთ. ორი ადამიანის შეხვედრასთან ორი ადამიანის ურთიერთობას უპირისპირდება აი ეს. სიყვარულის ნაკლებობა, ფაქტიურად სიყვარულის და ურთიერთობის კრახი, ხო? აი რაღაც სამიანის ის არის, რა ქვია, ყვავი, ყვავი სამიანები. ტაროში გინდათ გაჩვენოთ ეს როგორ გამოიყურება. აი ხოლმე გაჩვენებთ ტაროში როგორი რომელი არკანია ეს სამიანის ყვავები. ეხლავე გაჩვენებთ სამიანის ყვავები, ეს არის სიყვარულის დასასრული, ხო? ეს უკვე ამდენი ხანი უნდა იცოდეთ უკვე რა რას ნიშნავს. ჩვენ ამდენს ვშლით კარტს, თან გაჩვენებთ, თან გიხსნით თითოეულ არკანს სამიანის ხმლები. ეს არის სიყვარულის დასასრული. ესე იგი, აქედან გამომდინარე, უნდა ურთიერთობის დასრულებაზეა საუბარი, ხო? ხვდებით არა? ურთიერთობის დასრულებაზე ყველაფერი მიდის მაქეთ. ეხლა თქვენ არ თქვათ, რომ ეს ტაროდან გაიგეთ პირველად. თქვენ კითხვის ნიშნები ამასთან დაკავშირებით ჰქონდათ, რომ რატომ იქცევა ასე და ასე შემდეგ. აი, ამიტომ იქცევა. ამიტომ იქცევა ამ ადამიანს. ეს არის ეგოისტი ადამიანი, ფიქრობს მარტო საკუთარ თავზე. არ ფიქრობს თქვენს ცნობებზე, არ ფიქრობს იმაზე, რომ თქვენ ათენებთ ღამეებს და მასზე ფიქრობთ სულ. სამიანის ყვავები არის აი ეს. ამის ანალოგია. სამიანის ყვავი. აი, ეს არის სიყვარულის დასასრული, ხო? როცა ადამიანი გრძნობს პარტნიორისგან უსიყვარულობას, უყურადღებობას და ფაქტიურად დასასრულია ეს ურთიერთობა. მაგრამ გამოსავალი არის ყოველთვის, ხო? გამოსავალი რაში მდგომარეობს? ან ახალი პარტნიორი, გაიცანით ვინმე, დაკავდით თქვენი საყვარელი საქმით, ეს არის ყველაზე კარგი გამოსავალი. საყვარელი საქმით დაკავდით, ეს არის მკურნალი თქვენი აზროვნების, თქვენი სულის. მოდით ვნახოთ ერთი თქვენს მომავალს როგორ ხედავს. დავასრულოთ ეს ამ პიროვნებაზე ფიქრი, დავასრულოთ დღეიდან. და იმიტომ რომ თქვენ უკვე იცით, რომ ეს არის დასრულებადი ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს კაცი არ არის თავისუფალი, უფრო სწორად თავისუფალია, მაგრამ ვიღაცა არის მის ზურგს უკან, ვიღაცა ქალი დგას, რომელიც სადარაჯოზე დგას, არ უშვებს მოკლედ ამ კაცს. და დიდად ეს კაციც არ იწუხებს თავს, რომ მაგალითად ვიღაცასთან ოჯახის შექმნას და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ მომავალი როგორ ჩანს თქვენი, თქვენი მომავალი. 10-იანის კვერთხები ჩანს. აქტივობა, რომ ყველაფერი დაიწყოს თავიდან. Ну, რაღაცა პერიოდი გაყვებათ ეს სევდა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ეს ბუნებრივია გაყვებათ. კი ბატონო, ორგულობას გაიგებთ ამ ადამიანის მხრიდან. აი ნახეთ და ამოვიდა ეს ადამიანი. ეს არის არასერიოზული პიროვნება, მამაკაცში უმდგარი პიროვნება, რომელიც არის დამოკიდებული რაღაცა ნივთიერებაზე. ეს არის თასების მეფე ტაროში. ძალიან გზნობი არის, სენსიტიური, უყვარს ესე გონების გაბრუება პერიოდულად. შეიძლება მოსაწევიც უყვარდეს, ნარკოტიკებზე და წარიტყვის და ციცრუეში ამოდის ეს კაცი. ციცრუეში აი ნამდვილი ტყუილი. ცრუ კაცი, ცრუ, რომელიც თავიდან ბოლომდე იტყუება. და ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. ამ სიტუაციიდან გამოდიხართ მშვიდობიანად. ძალიან კარგად ტუზის კვერთხები ჩანს. ტუზის კვერთხები ეს არის უკვე ენერგია, სიძლიერე და რწმენა, ეს უკვე მომწონს. ხუთიანის მონეტები ჩანს. აი ახლა ეს უკვე მომწონს. თქვენი საქმით დაკავდებით.
Amaze, ჩანს უკვე თქვენი დაინტერესება, რომ საუბარი გაქვთ, არ ვიცი, ვიღაცასთან, თანამშრომელთან იქნება თუ თქვენს გვერდით ვინც დადგება ამ საქმეში. Და სამიანის მონეტები, ღვთის შეწევნა რაღაცა საქმეში. Კარიერული თვალსაზრისი. Ესე იგი, სიყვარული გადავიდა წარსულში და წამოვიდა წინაპლანზე კარიერა. Თქვენ კარიერაში ხართ უფრო ბედნიერი. Კარიერაში გწყალობთ ბედი. Ეხლა ვნახოთ ამის პარალელურად რამდენად გამოინათებს პირად საკითხებში ვნახოთ. Პირად საკითხებში გამონათება ეს უკვე მომწონს შვენიერია. Გადასარევია. Აი ნახეთ. Შვენიერი შეხვედრა, ახალი ნაცნობობა, დღის გზაზე გასეირნება. Გადასარევი, ცხოვრება გრძელდება. Თქვენ კი შეაჩერდით ეს ერთ ადამიანს, რომელიც გაჩალდა თქვენგან ენერგიას და გამოგაცალათ ენერგია, ხო? Თურმე არღის მისთვის ესე ცრემლების ღურა და ნერვიულობა, ხო ესეა? Არღის. Და ვნახოთ ესე იგი, კიდევ ამასაც შევეკითხები, აბა მომავალთან დაკავშირებით 78 კარის დასტასაც შევეკითხოთ, რა კარები იხსნება თქვენთვის მომავალთან დაკავშირებით. Მომავალთან დაკავშირებით რა კარები იქნება თქვენთვის. ოი. აი ამოვარდა ესე. Სამიანის კვერთხები. ეს არის წარმატებული არკანი. Როცა ადამიანი არის წარმატებული, თითქოს სახელმწიფო სტრუქტურა ჩანს, რაღაც ახალი სამსახური, რაღაც ახალი წამოწყება, რომელშიც თქვენ თავს იგრძნობთ, აი რომ აი რაღაცნაირად ძალებს იგრძნობთ, იცით, საკუთარი თავის რწმენას იგრძნობთ. Და იტყვით მერე რომ იმე როგორ შევაკალი თავი ამ ადამიანს, ეს ვინ იყო, ეს ვინ მიყვარდა, არ წამაცალა ენერგია იტყვით ამ პიროვნებაზე. Ну, ესეთნაირად. Აბა ვნახოთ პირად საკითხებში, კარები, რა კარები იხსნება პირად საკითხებში, პირად ცხოვრებაში, რა კარები იხსნება თქვენთვის პირად ცხოვრებაში. Აი რაღაცა ძალიან დროულად, ძალიან დროულად. Ai სამართლიანობის არკანი ამოვიდა. Ტრიუმფალური სვლა. Თქვენ იმარჯვებთ, ჩემო კარგო, იმარჯვებთ თითქოს ახალი ნაცნობობა, რაღაც ახალი ამბავი. Თქვენ ჩახართ აქ როგორც მონეტების მეფე ჩახართ. Ესა უბრალოდ მონეტების დედოფალი ამოხვედით. Ესე იგი, კარიერულად ხო ხართ ძალიან გაძლიერებული. ნახეთ, ჩახართ ასე. Აი მინდათ გაჩვენოთ რა. კარიერულად გაძლიერებული. Ვიღაც ადამიანების დახმარებით. Შეიძლება მორალურ მხარდაჭერას გიჩერდნენ ეს ადამიანები. Გაძლიერებული ჩანხარ სამომავლოდ და პირად საკითხებშიც გიმართლებთ. Საერთოდ ზოგადად ეს ადამიანი, აი ეს ქალბატონი, როგორი ქალბატონია, იცით? Ძალიან ისეთი მეოჯახე, ძალიან ისეთი ჭკვიანი, მოწესრიგებული. Თუ შეუყარდება ადამიანი, არის ერთგული, იცის ძლიერი სიყვარული, არის სამართლიანი. Პირადი საკითხები ვნახოთ. Პირად საკითხებთან დაკავშირებით ამოდიხართ ასე. Კვერთხების დედოფალი, ძლიერი ქალბატონი. Ეს თქვენი წინა ურთიერთობა, რაც მოხდა, ერამაც გული გატკინათ და ასე ვთქვათ, ენერგო ვამპირის ხელში რო იყავით. აქედან თქვენ მიიღეთ ძალიან დიდი გამოცდილება და თქვენ ხართ ახლა უკვე დაბრძენებული, დაჭკვიანებული, გაწონასწორებული, დასერიოზულებული, რომ თქვენ აღარ დაუშვებთ, რომ ისე ვინმე შეგიყვარდეთ. აღარ დაუშვებთ. აი ესეთნაირად ჩანხართ. Ესე იგი, შედგა ნახეთ პროგრამა. Ძალიან კარგი. აქ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი, როგორც მონეტების დედოფალი, როგორც ტრიუმფალური გამარჯვებული. აი ასე. Შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ. Ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, დააწკაპეთ, თითოეულ თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირადად თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, რომ მადლიერება გამოხატოთ ტაროს მიმართ. Რომ ამ პროგრამამ იმუშავოს.
თითოეული ლაიქი არის მნიშვნელოვანი ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გამოიწერე ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ესეთი საჯარო გაშლები. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე ჩათქვენივი ჩართულობით. ტაროსთან დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.